ტრადიციულად კურორტი საირმე ბეიქერის ნაწარმით არის წარმოდგენილი გემოფესტზე. ყოველწლიურად ვთანამშრომლობთ ამ პროექტთან. იქედან გამომდინარე, რომ საირმის საცხობის უნიკალური პროდუქცია ძირითადად მხოლოდ კურორტზე არის ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის, მსგავსი ღონისძიებები და ჩვენი ჩართულობა ამ ღონისძიებებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად ფართო მასამ გაიცნოს იმ ნაწარმის შესახებ, რასაც ვაწარმოებთ კურორტ საირმეზე, საირმის საცხობში. ნებისმიერი მსგავსი პროექტი, რომელიც საზოგადოებას ერთ სივრცეში უყრის თავს და შესაძლებელია, რომ გახდეს საკომუნიკაციო არხი ბიზნესისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და უდიდეს რესურსს აძლევს ნებისმიერი კატეგორიის ბიზნესს, განსაკუთრებით დამწყებ ბიზნესებს, რომ თავი გააცნონ საზოგადოებას თავიანთი პროდუქტები და სერვისები, რასაც გვთავაზობენ. რაც შეეხება ახალ ბიზნესებს, ვეტყოდი, რომ ბევრი იშრომონ, არ დანებდნენ, იყვნენ თამამები იდეებში და აუცილებლად მე როგორც მომხმარებელი დიდი სიამოვნებით შევხვდები ბაზარზე.